Teil und jemand zu wissen, ob er gut hat, weil mochtet, also hat reflexiert, bis interviewt hat, das heißt, als Interview bis sie kreiert, und wenn es kommt, leider nicht da ist. Oh, dann, Interviewt bis es sie kreiert, ne, war Medias, Medias muss ich auch was. Da, Tauden, wo ich die Aro, Chat, Interviewt, da was Tauden, die Chance, wo ich wollte, dann wäre es gut, Bunde ist Interviewer, ich muss hier, da alles muss jetzt ein Interessebs. Moment ist da, da ist Russland, wie gesagt, was hat Auditorias, ich muss das mit sein Schwarzer. Das Labor, ich meine, das kann ich halt als Bund ist 11 Jahre, oder das tut man, oder das tut man, das ist Monitor, das schädt er gibt. Darum ist es, Zahlen werden nicht mehr ab, zum Zahlen. Also sein Interesse, mein Zitat ist rum. Chans am angajării zahlt eu lui zahm nișnul oa lima gare pe bine, asa vei tendenție bine țară obi. Tema aris, unul bine antidasaului propaganda. Dar răbuți, vat o trebuie ce în tavări am oța în unde, o trebuie zahlie în muclet, visau brot, în tavări zero, ca e gota în culoie, vis șede gebite, cu et iurile auditoria, hati în țară, ca e zahlie, bevri drogato, ce bine. Ce e listu Maria? Medis garantare, bispodis garantare, stajul mare, tamar cunțurașului, zalem didi madroba Moskvistuis. Chideaver țuitui, escreva moițas gazetebis, online camoțarabis, naționalului, sa televizio mauțărblebis, sa dat salc eulit tele mauțărblebis, oază mișnăluani prăbușitatis, creva, comasia. Mere tkoșe gizlet, tu dacă interesat, congratulat, ikitot, რა მეთოდით მოხდა ეს კლება მონიტორინგი და რომ კონკრეტულად რომელ მედია საშუალებები შეისწავლეს ესე ვთქვა. Პირველი კითხვა, რაც მაქვს, არის ესეთი, რომ ფონდი აქამდე იკვლევდა სიძულვილის ენას და ქსენოფობიის გამოვლინებას მედიაში. ანტიდასავლური განწყობები და პროპაგანდა რაღაცნაირი ახალი ფრეიმია. Და მაინტერესებდა, რატო გადაწყვეტეთ ეს აქტუალური, საინტერესო თემა იქნებოდა და მნიშვნელოვანი საკვლევად. Მადლობა ნინო, პირველ რიგში მოწვევისთვის და ინტერესისთვის ამ თემის მიმართ და ვიკვი, რომ ეს კვლევა ონლაინ სახით გამოქვეყნდება უახლოეს მომავალში, როგორც თქვენ ინტერესის გამო ცისწრებით ჯგუფებით მონაცემებს გაგაცნოთ, ასევე ბეჭდური სახით ეს გავრცელდება, რაც შეეხება შეკითხვას. Принципში თვითონ მონიტორინგვა სიძულვილის ენის მონიტორინგმა გვიწვია გავკვირვებოდით ანტიდასავლურ განწყობებს და თვითონ ხშირად ეს ერთმანეთთან გადაჯვაჭულია. Ჩვენ ეს პროექტი დავიწყეთ ეროვნული ინტეგრაციის პროგრამის ფარგლებში გაეროს ასოციაციასთან ერთად და როგორც აღნიშნეთ ფოკუსი იყო ძირითადად უმცირესობებთან დაკავშირებული საკითხები. Მაგრამ მონიტორინგის შედეგებმა აჩვენა, რომ ხშირად ეს თემები აღრეულია ერთმანეთში, ისე რომ დამუშავების პროცესში დანერთული იყო გამიჯვნა და შეიძლება ერთ-ერთი მიგნება ისიც იყოს, რომ ეს პროცესი თვითონ უკავშირდება უფრო მოდერნიზაციას, განვითარებას ჩვენი ქვეყნის და ხშირად არაფერი არ აქვს საერთოდ იდენტობასთან. იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს მოსყიდული უცხო აგენტების მიერ, ის ვინც ღია საზოგადოების ინტერესებს. ეს ეძებით ბრძოლა ღია საზოგადოების დამკვირვებისთვის. ჩვენ საზოგადოებაში რაც დაკავშირებულია დასავლურ სამყაროსთან, ლიბერალურ სამყაროსთან, რომელიც ამ ფასეულობებს ეფუძნება. აქედან გამომდინარე ხშირად აი ეს სწორედ ეს მიგნებები იყო ჩვენთვის რაღაც ბიძგის მიმცემი, რომ ცალკე ფოკუსი გადაკეთებინა სწორედ ანტიდასავლურ განწყობებზე. Мы максимально ам твоей нашей если так версия, а рада суемули, мага мишнала, а грамма решили танец. Да, Ромелица, сейчас шанс, что хамо проявили, а царевый пин, сейчас алгилия, царевый там месседж боксерный, шанс масштабы. Мага майнц, ром, когда уйдет, ყველაზე მნიშვნელოვანი, რა იყო თქვენი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენა? პრინციპში, ჩვენ ყოველკვირეულ მიულებელსაც ვავრცელებდით და ყოველკვირეულ რეჟიმში ვაკვირდებოდით, აი ამ ცალკეულ გზავნებას.
Rusul Tsarose, acum o dată, pe care îl pot face, dar nu pot să-i dau informația.
იმედის შემთხვევა მინისტრული მეტრიდან ერთადერთი, როდესაც პანორამაში გავიდა სიუჟეტი სამცხე-ჯავახეთში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, აქ მყარსი ახალქალაქის კინოს მშენებლობა დაკავშირებული იყო ნატოსთან, ეს მის მგზავრული არის ერთ-ერთი მთავარი პატრიოტთა ალიანსის და ობიექტივის მიერ ხდება მეტწილად ტირაჟირება, რომ ნატოს შემოსვლა საქართველოში ნიშნავს თურქულ ექსპანსიას, იმიტომ რომ რეალურად თურქული ჯარი დაიკავებს ამ სივრცეს და მოხდება გადევნა ადგილობრივი სომხების, უმეტად არის ცუდი მტრობა არსებობს ამ ორ ჯგუფს შორის. და აი ეს ინტერპრეტაციები აისახა თქვათ იმედის პანორამის სიუჟეტში და იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც თქვათ მარტი დასავლური კონტექსტით იყო მოწოდებული მასალა და კარგია, რომ გამენიან მედია საშუალებებში ეს პრობლემა არ არსებობს, მაგრამ მეორე პრობლემა ჩვენ არ ვიცით თქვათ როგორია იგივე ობიექტივის გავლენა საზოგადოებაზე, იმიტომ რომ TVMR Georgia, რომელსაც ერთ-ერთი კომპანია სომოს ამ რეიტინგებს, მისი გამკვეთი არ არის ობიექტივი. ის ძალიან აქტიურად ვრცელდება ბოლო პერიოდში საყაბელო არხების მეშვეობით და ჩვენ რეალურად ვიგზავნებთ ამ მონაცემებს. ბავშვები ფოტოა ის აილეს ბოლოს თუ გადავხედა, იქისტებია რომ რუსულად ემობა ნახეთ სტომა ჩვენთან არის 9% მხოლოდ, მაგრამ უფრო პრობლემურია ქართულენოვანი მედია საშუალებები, რომლებიც რუსულ ნარატივს ავრცელებენ. რუსული პროპაგანდა იმ გაგებას დღეს ევროპაში ერთ-ერთი აქტუალური თემა, ჩვენთან ნაკლები პრობლემა. Ну, ჯერჯი რომ ახალგაზრდაობა ისე კარგად არის რუსული ენა. ეს შესაძლოა იყოს პრობლემა სამცხე-ჯავახეთში და თემოქარში, სადაც სახელმწიფო ენაზე ინფორმაციის მიღების პრობლემა არსებობს და ვფიქრობ, რომ ამ მხრივ საზოგადოებრივმა მაუწყებლობამ უნდა შეასრულოს მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომ მიეწოდოს საქართველოს მოქალაქე ეთნიკურ აზერბაიჯანელებს და სომხებს კვალიფიციური ინფორმაცია ამ პროცესის შესახებ, ვინაიდან სიარასის ბოლო პროექტებიც სწორედ ამას მეტყველებს, რომ ყველაზე მაღალი ცოდნა თქვა ამ ინტეგრაციის პროცესის შესახებ სწორედ ეთნიკური უმცირესობის კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში. ჩვენ კითხვა, რომ მინდოდა თქვენთვის გამოსვლა, ეს იყო შეიძლება თუ არა, თქვათ, რომ ანტიდასავლური პროპაგანდა ქართულ მედიაში სინონიმია რუსული პროპაგანდის, მაგრამ შესაძლებელია ამ კითხვის დასმა ადრე ბოლოს კენტრო ქონდეს, როდესაც ვილაპარაკებთ კონკრეტულად მაგალითებზე. რა, როგორ ეძებდი, ასე ვთქვათ, ამ პროპაგანდის კვალს? ან მესიჯებში, ან ინტერვიუებში და გასმიაგენიცე. Ну, ჩვენ დავწერთ სიძულვილის ენით და აღმოვაჩინეთ ეს ანტიდასავლური გზავნილები და დავაჩვენეთ ყველაზე ხშირად განმეორებადი, ანუ ზოგიერთი მესიჯი არის იშვიათად ჩნდება, თუმცა მნიშვნელოვნად არის თუ არა ნატო ან ევროკავშირი ქართული ხალხის არჩევანზე და რამოდენიმე შემთხვევა, რომ ჩახტალეთ მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ლეგიტიმაცია დგება ამ პროცესის ეჭვის ქვეშ. ასე გამოდირო, ფოკუსი ჰქონდა სწორედ და იმ გაზეთებით და იმ მედია საშუალებებით შემოვიფარფეთ, ეს ის პეჭური გამოცემა, ეს ის საწარმო. ეს რაც ჩვენთვის ეს ლეგიტიმური კითხვა, ხო? რომელზეც მსჯელობს საზოგადოება. არა, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური კითხვა, აქ ეჭვის ქვეშ არის დაყენებული ის რეფერენდუმი, რომელიც ჩატარდა, რამდენად იყო, არ იყო ფასიფიცირებული, იმიტომ რომ ჩატარდა წინა ხელისუფლების პერიოდში და რამდენად რეალურია ეს მონაცემები, რომელიც გამოხატავს დრობას ამ პროცესის მიმართ. ბოლო პერიოდში ამ საგარეშო ანგარიშებების შესული ეს საკითხი კიდევ უფრო ხშირად ჩნდება, თქვათ, აი ამ მარგინალურ მედია პლატფორმებს. აი თქვენ ამბობთ, რომ დისკრედიტაცია ხდება რაღაც იდეის და თუ ეს არის შეგვეძავილები, რომ ეს არ გამოხატავს ქართული ხალხის ნებას, თქვათ. მაგრამ ერთ-ერთი გზავნილია, რომ ჩვენ დავაჯგუფეთ, შემდეგ დავყავით ძირითადი გზავნილები სამ კატეგორიად, ერთი რომელიც უკავშირდებოდა ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს და აი აქ იყო, თქვათ,
სამილები მას იმის შესახებ, რომ დასავლეთი თავს ვაქოს ჰომოსექსუალობას, ერთვის მართლმადიდებლობას, აქვს მიუღებელი დიდებულები და ცალკეულ პროცესებთან დაკავშირებით, მაგალითად იგივე რეგიონალური ენების ქარტია, რაც უკავშირდება ეთნიკური უმცირესობების უფლებების რეალიზაციას, ერთვის ტრადიციებს და ასე შემდეგ. ცალკე გამოყავით პოლიტიკურ პროცესებთან მიმართებით გაკეთებული ზავნილები და საერთაშორისო თანამშრომლობასთან, ის რომ ამერიკა განსაკუთრებით ზოგადად დასავლეთი არის მოძალადე, ის არის გადატრიალებების ინსპირატორი, რომ უკრაინის მოვლენები არის დასავლეთის ინსპირირებული და არ გამოხატავს ადგილობრივების ნებას. ესაა ამ კონტექსტში ძალიან საინტერესო, რომ ხშირად ხდება მითითება იდენტობაზე პოლიტიკური ლიდერშიპის, როგორც უკრაინა, აი სააკაშვილი სააკიანია, ტიმოშენკო გრიგორიანია, თვითონ ბაპტისტია, თვითონაც ჰომოსექსუალია და ესენი არ არიან ის ადამიანები, ვინც გამოხატავენ ადგილობრივი ხალხის ნებას. ანუ იდენტობასთან ხდება გარკვეულწილად დაკავშირება და აი ესეთი მაგალითები სწორედ სუბი პროპაგანდის ერთ-ერთ პლატფორმებში შეინიშნება ყველაზე ხშირად და ერთ-ერთი ჯგუფი ცალკე გამოყვავით ის ინსტიტუტები, რომელიც ღია საზოგადოების დამკვირვებას უწყობს ხოლმე აქ სამიზნეებიანი არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები და განსაკუთრებული კრიტიკა ისმოდა ფარული მიყურადების კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომ ეს ინსტიტუტები რეალურად წარმოადგენენ უცხოეთის დაქირავებულ აგენტებს, რომლებიც არ გამოხატავენ ქართველი ენის ინტერესებს. იგივე ჯორჯ სოროსი წარმოდგენილი იყო როგორც ეროვნულობასთან, მართლმადიდებლობასთან მიუწოდა ცალკე ეს ინსტიტუტებზე შედევრაც იყო ერთ-ერთი ჯგუფი, რომელიც ჩვენ ზამბურგში გამოყავით. რაც შეეხება რუსულ წყაროებს, აი ეს ძირითადად ობიექტივი სახელმწიფოები და საქართველო და მსოფლიო არიან ის მედია საშუალებები, რომელიც მეტწილად ეკონომიკურ რუსულ წყაროებს. აქ არის რაშა თუდეის პირველი არხიც, რუსეთის 24 არხიც და ხდება ეს კარინზე ფილმების ჩვენება, ვთქვათ, ჰომოსექსუალობა, როცა ეს ინგლისურენოვანი ფილმი იყო, მაგრამ დასუსტა არის ესეც, რომ დასავლეთი არის სუდი და რუსეთი არის მაგალითი ნიმუში იმისა, როგორ შეიძლება კანონმდებლობით შეზღუდო ჰომოსექსუალობა და ეს ჰომოფობიები მაგალითად. აი ძალიან კარგი ესეთი ილუსტრაცია ის ახიფორმის მიერ მოყვანილი და იგივე stop fake-ზე შეგიძლიათ ნახოთ ინფორმაცია იმის საჩვენებლად, რომ ეს პროცესები მართული არის დასავლეთის მიერ უკრაინაში და მოყვანილია თქვა აფროამერიკელი, რომელიც თქვა უკრაინის არმიის მებრძოლი და მეორე მხრივ ინსტრუქტორი ფერად კამიანი, რომელიც წარმოდგენილია როგორც პრეზიდენტ სააკაშვილის მრჩეველი 2008 წლის ომის დროს. ანალოგიური მასალა გავრცელდა უკრაინული არხებით და ეს ტოპ-ფეიკმა გადააბოცმა. საუბარი იყო ამერიკელ შავკანიანებზე, რომელიც ჩაიყვანეს თითქოს და ხარკოვში, აღმოჩნდა, რომ ისინი იყვნენ ნიგერიელები, რომელიც ერთ-ერთ ამოქარხანაში გადიოდნენ რაღაც სპეციალურ ტექნიკურ სწავლებას. ან პარალელები ჩვენ მედიასა და მათ მედია შორის შეიძლება, აი იგივე ერთ-ერთი საქიმფორმის მასალა და ორივე მასალა ეყრდნობა ეს ბაენე მატერიალი არის ასეთი gorefiers.ru, რომელიც როგორც ვიცით სადაცო სამისხოსთან დაკავშირებული ინტერნეტ პორტალია. აქცენტირება ხდება იმაზე, რომ ამერიკელი ინსტრუქტორები ჩაიყვანეს იქ ადგილზე და მოცემული ერთი ვამის ფოტო მეორე მხრივ თქვათ ამერიკელი ოფიცერი, რომელიც გიგმავს რაღაც გარკვეულ ოპერაციას. შემდეგი ნაწილი, რაც ვთქვათ, საყურადღებო იყო ჩვენთვის, გარკვეულწილად ის მესიჯები, რომელიც მეორდება ამ მედია სხვადასხვა წყაროების მხრიდან. არსებობს ესეთი პროპაგანდის ტექნიკა, ეთნაუსი, რომელიც გულისხმობს ერთი და იგივე მოსაზრების მუდმივად განმეორებას. ეს შეიძლება იყოს მარტივი სლოგანი, რომელიც იმდენად ხშირად იმეორებს ადამიანებს ბიჯებს. და ძალიან კარგი მაგალითია ეს წყლის და პამპერსის შესახებ ცნობილი ფრაზა, რომ აი რითი დაგვეხმარა ამერიკა 2008 წლის ომის დროს.
ხრითა პამპეცი. Ამას ამბობს როგორც ქართული ოცნების დეპუტატი, ასევე ამბობს საქართველოს რედაქტორი, კვირის ქრონიკის ჟურნალისტი და თვაც კინორეჟისორი გოგა ხაიდარა. Რაი არის მიზანი, რომ დათესოს ნიჭი, რამდენად არის ამერიკაშვილის სტრატეგიული პარტნიორი და ძალსაიტესოს ხოშეცელი ნატოსთან დაკავშირებით, აი იგივე არის, რომ ნატო კი კარგია, სწორი ძილების ტექნოლოგია უკვე, მაგრამ ეს ნიშნავს ტერიტორიის, გვინდა ჩვენ ნატო ტერიტორიების გარეშე და ამ გზავნილს ახმოვანებს ირმაინაშვილიც, მინობურჯანაძეც, პატრიოტთანაც, ანუ მსგავსება ამ გზავნილებს შორის არის ძალიან მარტო. იგივე ეს სწორი ძილების ტექნოლოგია გამოიყენება ერთ-ერთ ყველაზე ესეთ აქტუალურ თემასთან, რაც ანტიდასობრივი კამერის მიღების ფანდები იყო, აი ფერმილი პეპისეც ევროპას და დასავლეს, რომელიც აკანონებს ინცეს ისე რუსეთი მირჩევი. ანუ ეს მცხარი დილების ტექნოლოგია იხატავს უმოკიდურესობას და თან თავაზობს ალტერნატივას და აი ეს გამოიყენება ძალიან ეფექტურად და ესეთი თემები ყველაზე მძნობია. ამაზე მინდა და მეკითხა, შეიძლება ვთქვათ, რომ ყველა იდეა იმსახურებს, ასე ვთქვათ, კრიტიკას ან ეჭვის ქვეშ დაყენებას. რა მნიშვნელოვანიც არ უნდა იყოს ან ღირებული რაღაცა ჯგუფისთვის, ხო? ამ ტექნოლოგიებზე საუბარი, როცა დაიწყო მიერ განგერწოდეს, საინტერესოა, რატომ დაარქვით ამას პროპაგანდა და არა მაგალითად მსჯელობა, ჯანსაღი მსჯელობა არჩევანზე, რა გვინდა თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, ცუდია თუ კარგია, რატომ ჩათვალეთ რა ნიშნების მიხედვით, რომ ეს პროპაგანდა და არა ღია მსჯელობა და სხვა. ადამიანებს აქვთ უფლება ეს ორიენტაცია, პოლიტიკური შეხედულება, აქ უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ეს მოსაზრებები არის წარმოდგენილი საკითხებად. ამ ობიექტივში, სახელმწიფოში თქვენ ვერ შეხვდებით განსხვავებულ მოსაზრებას, ეს ერთი. მეორე, ერთი არის თვალსაზრისის ნაწილი და მეორე არის ფაქტობრივი ზომები, არ განზრახდამახინჯებული რეალობა, რაც ქმნის თქვათ განსაზღვროს ეს პროპაგანდისტული ხასიათისა და რა ფორმია, ანუ რას ნიშნავს, რა განასხვავებს პროპაგანდას ჩვეულებრივი მსჯელობისგან და დისკუსიისგან. მედია ეს ფუნქცია უზრუნველყოს საზოგადოებრივი ფორუმი და საზოგადოებრივი ფორუმი გულისხმობს, რომ ყველას უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა აქ გამოხატოს თავის თვალსაზრისის შეხედულება და შემდეგ არ უნდა ხდებოდეს სხვა ფაბრიკაცია ფაქტების და საზოგადოების შეცდომაში შეყვანა. აი მაგალითად ერთ-ერთი კარგი მაგალითია სტოპფეიკის მიერ მოძიებული ასევე ეს არის ბაი-ბაიის სატა ისეთი გამოცემა, რომელმაც აჩვენა 2014 წლის 2 მაისის ოდესის პროფკავშირების კადრების სასკოპა განმეორი შენობა და ეს ფოტო ილუსტრაციაც იყო ფიქშერეული და სტოპფეიკმა დაადგინა, რომ რეალურად ეს იყო კადრები ამერიკული სერიალიდან Warren Remembers, რომელიც 1998 წელს არის გადაღებული. ანუ ეს არის თქვათ მსჯელობა, დისკუსია, ფაქტების მიწოდება, ისე როგორც ხდება თქვათ ტრადიციულ მედიაში, სწორედ ეს აქცევს ამ მედიას საშუალებებს პროპაგანდის წყაროდ. აი ეს მაგალითი მინდოდა მომეყვანა, ძალიან საინტერესო ისეთი გზავნილია, რომ ეს ევრაზული არჩევანის წარმომადგენელი არჩევნის წოიწე და იგივე ობიექტივის წამყვანი, ეხლა ჰუსეინი რეჟიმი ყველა ვიცით რაც იყო, მაგრამ იქ ადამიანებს არ ხოცავდნენ, მოვიდა ამერიკა და მოკლა. ისინი ცოცხლები მაინც იყვნენ. ამას აერგზავნოს ორივე იდენტურად ავითარებს და ესეთი დაბოლძლად ხდება შედარება იმისა, რომ რა იყო და რას უშვება ამერიკა. და შეიძლება თუ არა ხდება ეჭვი, შეიძლება თუ არა ვთქვათ ამერიკა იყოს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, როდესაც ასეთი მოძალა და გადატრიალებების ინსპირატორი და ასე შემდეგ. თამარ, ეს ამი პერსის და წლის მაგალითი, რომელიც ერთი ფაზა, როდესაც იმარებს სულ სხვადასხვა წყარო, ხო? სწორედ ამბობ. რაზე მიუთითებს თქვენს
კვლევაში მათქვამია, რომ პროპაგანდა გააზრებულია, როგორც თქვენ დაასკვენით. Მართლაც ეს არის რაღაც დაგეგმილი, გააზრებული პროცესი, თუ ეს არის სპონტანური გამოხატულება რაღაცა ჯგუფების, რომელსაც აქვთ ესეთი ისაღებაში. Mi-a arătat că totuși am respondat de la tari, peste șetatul meu de spălăciuri smagar. Este slogan de vere, talian marti, rog să te ali da papier să smagar, este talian iubia de aici, rog să te lași să te via ca mogistie la asta în stare. Este lucru Ana, domnul Spitfum, dar și mi strategiului partiului, am vrut din alura care a fost spicet. NATO iluzorul, acest oferi, el mi s-a lăsat, el ți dai de actorul, vi putem lua tipe, ori și eu vorbim la subravo, tine, ori și mi-a fost, m-aș și m-a tivat ilete, o, vedea o conspirație, de atunci, și ce l-am dat. Ai simt și mi-am dat, ori vi spate, vi cam tvăla, mizne, vi anu, rara, mizania, cam ăla, pe sub, tot, nis, este ștave și ne vă spune, pe verbi, pe romai, cu gafa, în dravanta, Dobro,
ხშირად სხვა ჟურნალისტებს აქვს სათანადო კვალიფიკაცია. საკითხებში ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ყოველთვის სპეციალისტი ჟურნალისტი ვერ იქნება. ესეც მცდარ მოსაზრებას ავრცელებს რესპონდენტი, შესაძლოა შემდეგ გადავამოწმოთ და იყოს თანმიმდევრული. Ეს კვლევითი კომპონენტი ჩვენ მედია საშუალებებში ფინანსური პრობლემების გამო არ არის მოგვარებული, მაგრამ არის სათანადო რესურსი, რომელიც მოიკვლიოს, მეორე რესპონდენტები მოიძიოს და გააშუქოს, ამიტომ შეიძლება არის მოთხოვოს ეპოში დაბლობული გამოცდილების გამოყენება ამ მიმართულებით და ხოლმე გაგრძელდეს მედია მონიტორინგი, რომ ჩვენ რაღაცნაირად განსაზღვროთ ის პრობლემები, მოვახდინოთ პრობლემების იდენტიფიცირება და შემდეგ დავსახოთ მოყოლების ცენტრი. Ide vam še vidjeti, magra, vodite, da vas tovat rodasla, še vidjeti, ko bi tu, a ja... Ima, ima kakva, ja sam mi zapali još da je, da mi ima doba, za ne sam interesu projevu su tu si, da mi šmo ovaj gost, profica, da je sa kakrš, kako mi ide, da ti ima spero, še ja spero, da se prešćujem za to sve, stavim ga mi šmo ovaj, da ovih i tvama, tuševa da eti posazreba. Პირველი კითხვა არის მეთოდოლოგიაზე თუ შეგვიძლია ცოტა უფრო მეტი მიხრა, როგორ დაგეცდა ეს კვლევა, ასეთ ერთი კითხვა. მეორე კითხვა არის აი მიუნაწილებო პრინციპში იკითხა ეს რამდენად გამოჩნდა კვლევაში ის, რომ ანტიდასალური პროპაგანდა მიგმული არის პრორუსულ პროპაგანდასთან, თუ არის უფრო ვთქვათ ნაციონალობის, ანუ ორი მიმართულებით შეიძლება, ხო, ერთი არის ქართველობა, ხო, ნაციონალობა და იდენტურა, ხო, მეორე უფრო ვთქვათ პრორუსული ამბავი და მოსაზრება გადაჭერება სხვადასხვა წყარო, რადგან მეორე ცენტრიგრამის არც თუ ეს ორგანიზებული, ბარები ორგანიზებული, მე ვიტყობა ზოგადად საზოგადოებრივი აზრი გარკვეულ ჯგუფებში ყალიბდება მათთვის მისაღებ ადამიანებზე დარგმანი. ხო, ანუ ისინი ერთმანეთისთვის წარმოადგენენ, მე ვფიქრობ, დადებით რეფერენს ჯგუფებს და სწორედ ამიტომ უფრო მარტივი არის ვთქვათ ეთის დათქვამი მესიჯი, მერე უკვე მოეწონოთ და შემდეგ უფრო თვითონაც გაიმეორო უკვე დანარჩენება და მე ვფიქრობ, აი ეს ჯგუფი პრინციპში საკმაოდ ისეთი კომუნიტური ჯგუფი არის, რომლებიც იმეორებენ ერთმანეთის მესიჯებს. Pak še jedno slovo zarego se stavljeno da bi bilo ili pari še jedno koje se stavljeno da i to je jedno slovo da pa ანუ კიდევ დავამატებ შეკითხვებისთვის, რა შეიძლება მეთოდოლოგიას ჩვენ ვთქვათ არ გაგვიზომავთ წამობრივად და ცუდობრივად და ფაქტის მიხედვით ჩვენ უბრალოდ დავაჯგუფებთ ძირითადი გზავნილები. ანუ ცნობილების მიხედვით უნდა მათი განმეორების სიხშირე იყო გათვალისწინებული, რომ ხშირად ეს კულტივირებას ხდება ეს ჩავთვალეთ მნიშვნელობა და გარკვეული ტიპური გზავნილები. და შეეხებოდა იმ მედია საშუალებებს ექვს ეს პეჯვით მედიას ექსპორტალს და ასევე თაიმთაიმის საინფორმაციო გამოშვებებს ორი მედია საშუალება დამატებით ობიექტივის და ტაბულას ტოპ-შოუები, იმიტომ რომ ობიექტივი არ აქვს საინფორმაციო გადაცემა რამდენადაც ვიცი, მაგრამ აქვს ვთქვათ ტოპ-შოუ, სადაც ვთქვათ ხედან ადამიანები და ყვებიან ამ ყოველთვის, ყოველგვარი რაღაც ფაქტობრივი საფუძვლის გარეშე. Რაც შეეხება ტიპოლოგიას, ორივე არის შერეულია. ღიად პრორუსულ პლატფორმას ალბათ სახელმწიფოში ვხვდებით, იგი საქართველოს და მსოფლიო აღრახეს და იგი ასალო-დასავლელი უფრო ეთნონაციონალისტური პლატფორმიდან გამოდის. თუმცა ბოლო პერიოდში ამერიკის საშუალებმა დაიწყეს ერთმანეთის მასალების გადაბეჭდვა, იგი ნეპორტიორის სააგენტოს და მათ ამ საქმეში და თან საინტერესო კავშირებია ობიექტივში გადის მაგალითად საქართველოს და მსოფლიოს ანექს. ეს თან რადიოზეც ვრცელდება პარალელურად დღის საათებში, ან მათ საიტებზე ნახავთ ერთმანეთის ბალანს. რაღაცნაირად გადაიჯაჭვული უფრო ერთ საათ ნიშა ვთქვათ ეს ვიზური, მეორე საათ რუსული და სამილებში ვთქვათ, რომელსაც სასულიერო კიდევ ეცავითენ და სკოლი ხოე დასავლეთი ასეთია, ისე რუსეთი მირჩევა. დაპირისპირება ხდება და ეს იდეა. ახლა შემდეგ განვიხილავთ მედია, რომელსაც უნდა ყოველდღე მეტი რომელიც ყოველთვის ხო რას მოიწყოთ, ანუ წამყვანის და ჟურნალისტის მიერ გადაღებული. წამყვანის და ჟურნალისტის და ობიექტივის შემთხვევაში ჩვენ ჩავთვალეთ რესპონდენტის მოსაზრებებს და რატო, იმიტომ რომ ეთანხმებოდნენ წამყვანები ამ მოსაზრებებს.
და იყო თამანო, გაზიარება ხდებოდა პირდაპირ. ცალკე განვიხილეთ ის კოდები. Da, აი ამ სლაიდზე მაგალითად მოცემულია ეციტელი სვეტები უშენებს უშუალო წამყვანის მიერ გაშლილებს, ხოლო შავ სვეტებში არის მათივე რესპონდენტები. ხედავთ, ახაც იყო გარკვეულწილად თანხმედრა და თმარად. ძირითადად მსმენელის მოსაზრებას ანუ თანხმებოდნენ, მათაც შემდეგ უკეთებდნენ გაცვლას. Мне интересует цхаровების არა ჟურნალისტების ანუ რესპონდენტების ჯგუფები თუ შეისწავლეთ რა განსაკუთრებით ახლა ბოლო რამდენიმე თვეა მიწისკანთან დაკავშირებული განხილვის ნაწილში მართლმადიდებლების წარმომადგენელთა ჩართულობა არის ძალიან მაღალი და მათ მიერ გამოხატული მოსაზრებებიც დაახლოებით ამგვარი თქვენ ობიექტივს რადიო ახსენეთ და იქ ტრიალებს ძალიან ხშირად ეს პატრიოტ ალიანსის გოლიც რომ ამერიკაშიც უწახდა იქ რამე სამოცებს და აი ჩვენ მიწებს როგორ ასხვისებენ ვიღაცები და როგორ ცდილობენ რომ ეს გაიძულონ და თუ არის შესწავლილი აი სასუქო აი ეს არის სასურე პირველი ცალკე არიან ჩვენ ცალკე გვექნება პრეზენტაცია ქსენოფობიის ნაწილში სადაც ყველაზე ძლიერია თურქოფობიური განწყობები და მიწის სეგმენტი სადაც უშუალოდ აი მიწის უცხოელებზე გასწოსებას ეწოდა ძირითადად მოხდა მაგრამ აქ აი საფა ხოლოთის გზავნილები რომელსაც მოსალგარ იმას რომ აი გიგაური და ტრანსფერენსები ამას უცხოელების დავალებით აკეთებენ იქნებაც უჯულო მათიას თუტერმა იჩივლა საკონსტიტუციოში ანუ ის სადაც კავშირები იყო პირდაპირ დასავლეთთან მოგესალმებით, მოგახალთ მოიკოშული მედია დაერთიანება ჟურნალისტების ლიგიდან. ქართულ თამართან მაქვს ორი შეკითხვა, შეიძლება. პირველი მაინტერესებს, რამდენად კონკურენტულ არიან ზოგადად ქართული მედია გარემო გულისხმობ იმ საშუალებებს, რომლებიც შეიძლება ითქვათ პროდასალმები ან ნეიტრალური ამ ასე ვთქვათ, უარყოფით კონტექსტში აქმოდო მედია საშუალებებთან. ანუ რა რეაქციებია და ზოგადად როგორი ტენდენცია მათი ხდება ამ კუთხით და მეორე შეკითხვა ხომ არ ქონიათ აი ამ დასახელებული მედია საშუალებებიდან დაუშვათ რაიმე ხელისშეშლის ფაქტი ზოგადად კვლევის მიმდინარეობისას და რაიმე ისე ტენდენცია თუ მოხდა უარყოფითი რეაქციები. ჩვენ შორიდან ვაკვირდებით ამ ყველაფერს, ანუ მართან შეხება არ ქონია. რაც შეხება პირველ შეკითხვას, ვთქვათ, მეინსტრიმულ მედიას, ანუ TVMA-ის კლუბი არსებობს და გავლენა, ვთქვათ, სატელევიზიო მედიის, ვთქვათ, რუსთავი ორი ლიდერობს, შემდეგ კი მედი მოდის, მაისტრო და სხვა არხები. სხვა შორისაა, ერთ-ერთი რაც შეიმჩნევა ბოლო პერიოდში, სადაც მოხდა ჩვენ კვლევაში იმედში, ток-შოუების ფორმატში იმატა იმ ადამიანებმა, იმ რესპონდენტებმა, რომელსაც ჩვენ ხვდებით საქართველოს და მსოფლიოს შენ სხვა სივრცეებში ბოლო პერიოდში, თუმცა ეს წამყვანებზე ნამდვილად არაისახება, ამ თვალსაზრისით პრობლემები არ არსებობს, მაგრამ ობიექტივი არის ზომება, არ იცით ჩვენ ობიექტების რეიტინგი და მისი გავლენა. შეიძლება ჩემი ვარაუდები გითხრათ, ჩვენ როგორც ვიცით, მათ აღუდგინათ საერთო ლიცენზია, საკაბელოები ვრცელდებიან და იყო რამოდენიმე შემთხვევა, მაგალითად ქუთაისის ტელევიზია, ის ქორწინდება ერთი წლის წინ, როდესაც საკრებულოს წევრები მათ ავალდებულებდნენ პატრიოტს ფედერაცი ჩაერთოთ თავის ქსელში, წინააღმდეგ შემთხვევაში და საკრებულოდან დაფინანსება შეუძლებელიათ. ანუ შთაბეჭდება ხშირად, რომ ფარგლებსაც წახალისებულია ეს პროცესი, როდესაც შინაგან სამინისტრო ვთქვათ, რეკლამას უმიცხავს ამ ტელეკომპანიას და არ აღმშავებს, თქვა სასამართლოში გვაქვს ყველა კონტრაქტს, რომელიც გაფორმებული აქვს აღშეხებენ ამ დაფინანსებას, დაიწყო. მეორე საკითხი აქ მიდოდა მეთქვა, ობიექტივის წამყვანი არის გიორგი ქოხაძე, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლიდან იღებს ხელფას და ახლახანაც გააკეთა ამ განცხადება იმის შესახებ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ფინანსები უნდა გაკონტროლდეს, იმიტომ რომ ისინი ეწვია სახელმწიფოს, რომ ეს საფრანგეთი არ დაუშვებს ვთქვათ გასათვლის გადმესვას, თუნდაც ამერიკიდან. ანუ ამ ტიპის ხელშეწყობა უნდა მოხდეს, ანუ ანდა უნდა იარსებონ, ასხალდასავლებს უნდა არსებობდეს, სუბიექტი შეიძლება არსებობდეს, სასურველი არსებობდეს, მაგრამ შეიძლება არსებობდეს. უბრალოდ
სახელმწიფოს უკიდან ამდამოდეს მათი ძახალისება, რომ ეს არის შავაზმი აღშია პრობლემა და რეგიონში, რომ ესეთი მოსაზრებები საზოგადოებაში არსებობს. ბევრ მაგალი სხვა მაგალითი განხილვისას პირდაპირ არა, მაგრამ მიიღოთ სწორედ ამ თემას შეხედვით. ხო, ერთ-ერთი წყარო ანტიგასალური პროპაგანდის მიდის ხელისუფლებისკენ. გამოიყო თუ არა ცალკე პოლიტიკოსები ლოგიკური იქნებიან, მაგრამ სახელმწიფო მომხელეები არიან თუ არა ერთ-ერთი წყარო. ქართული ოცნების მხრიდანაც არიან და ხელისუფლებას ვერ ვიტყოდი, რომ ეს არის ქართული ოცნების ან ამჟამინდელი მართველი გუნდის პოზიცია. მაინც ვთვლი, რომ ეს არის ცალკეული წევრები, იმიტომ რომ ქართული ოცნება თავისთავად ეკლექტურია და ეს ჯგუფი ვთქვათ არ დომინირებს. აქტები ჯაჯურიანის მოკრეხანთარიას აღმასრულებელი ხელისუფლებიდან ძიმაჯაენის განცხადებებს და ძალიან საინტერესო, რომ ეს ხალხი ყველა იყო სახალხო კრების წევრი. ჩვენაც შევყვანეთ სახალხო კრებას, რომელიც არის გურჯანაძე გაერთიანებულ დემოკრატებთან დაკავშირებული ორგანიზაცია პირდაპირ, ამიტომ ვაძლევთ გიორგი გურჯანაძე და კლიბათიაშვილი ყველა ერთიდან არიან. ეს ქართული ოცნების სწორედ იყო სახალხო კრების წევრი. აქედან გამომდინარე, მაინც ეკლექტურობას უმშვენებს, რომელიც ქართულ ოცნებაში არ და უმშვენებს იმას, რომ უმრავლესობა ქართულ ოცნებაში უფრო გურჯანაძის მრევლია, კიდრე იმიად გაცხადებული პოლიტიკური კურსის, რომელიც სხვას ძირითად გიქვს რესპუბლიკელების სახით იქნება ეს თუ ამჟამად შივარიშვილის გაცხადებული კურსი წელს ხარის. Tendenții sahes vei nu se întrom ca tu i-o să gali, se zic, mă da, e fi acolo o perică, ce i zreba, ce i zreba, se smit cu mine, mi s-a zis, dar în principiu și ca o să nu se duce ce vreme de copii, o să nu mă ții la fel, nu știu, nu am dus ca să dau un cap, nu știu, mă da, pe ce să spuneți, și de abitare va i sleba, o să i sleba, scriu, de de ce, e la să ne sahe cu mis magaliții, talidan, achet nu tari va știu ce o armivita, ქართული ჯარისკაცების სასაფლაოზე და აძაგებდნენ მარგველაშვილს. ეხლა მე არ გულის ხორკნას, რომ ხანიბაშვილი მეტო არ მევიდა, რომ დავარეს, უბრალოდ ისინი ითვალისწინებენ ამ კონიუნქტურას. ეს არის პრობლემა. შიში რუსეთის მიმართ. რუსეთი საშიშია, მაგრამ თუ შეიცავ რაღაც ღირებულებებს თავს ეს ორიენტაციას, არ უნდა იყო. მეორე მხრივ ეს გზავნილია შიდა აუდიტორიისთვისაც გარკვეულწილად. ძალიან სიმპტომატურია. აჩვენებს დამოკიდებულებებს რუსეთის პროსახელმწიფოში გულეჩაფრობით, რომ პედაგები მათი არხიარხი და რომ პედაგები უთითებს სხვა რუსულ წყაროებს. პირველი შეთქმა და მადლობა გიქვით გაწერილ სამშაოსთვის, მაგრამ ძალიან საინტერესო. მაინტერესებს ორი კითხვა მაქვს. პირველი ეხება შეჩევას ონლაინ გამოცემის უფრობის და ძალიან ბევრი გამოცემა გადაინტერესებს შეისწავლის ეს სამყარო მომართვით სინანა გიფაი ეკონომიკის სამზები. ეს იყო ის ნიშანი, რითიც ეს ხმარელი თაირა ონლაინ გამოცემების შეჩევისას და მეორე კითხვა უშუალოდ კონტენტს ეხება. მესმის რომ ვთქვათ ეს მესიჯები მეორდება გარკვეულწილად და არის თუ არა დამონაკლისი შემთხვევები, როდესაც თუნდაც აი დასავლეთის მიმართ რაღაცა დადებითები შიგადაში მაინც ჩანს ხოლმე და აი რაღაც თქვა ალტერნატიული აზრის გამოთქმის საშუალება თუ ეძლება ვინმე საერთოდ აი ამას. ხო, ალტერნატიული აზრი და სახალხო პროპაგანდა ძლიერ. ანუ ამ მედია საშუალებები და ხო, პრინციპში აი ობიექტის საფიგურში, საფეხურზე მსოფლიოში, დასავლესელში ის არ არის. შეიძლება ცალსახატიხო, საჩიხება ონლაინ მედია შევარჩიეს ერთი დამკვიდრებული მედია საშუალებები, ინტერპრეს ნიუსი, პირველი, პროპრორუსული ხაზის მატარებელი, სახინფოჯი, ტრადიციული, ლიბერალური ღირებულების მატარებელი, ნეტგაზეთი, არ შევარჩი სხვადასხვა ტიპის მედია ონლაინ პლატფორმები, რომ არ ყოფილიყო ერთგვაროვანი სურათი. Ну, აქ უნდა გაიმეჩნიოს მაგალითად, ნეტგაზეთში ზოგჯერ პრობლემის საილუსტრაციო ხდება საჯაროებების ნეგატიური განცხადებების მოყვანა და არა იმიტომ, რომ იზიარებენ ამ პოზიციებს, ანუ პრობლემაზე მსჯელობის, ესეც მაღალი რანგის თანამდებობის პირები აღებენ ამის შერეული სურათი, რომ ყოფილიყო, ანუ სხვადასხვა ტიპოლოგიის შესაძლებლად.
Nu știu ce s-au vrut, randulent, zemlilor tot deva, amati de s-au legat să vorbiți să capțele, am și cu așa până ați dori categorie și ele pe produsului, de mi-au reicos cu naționalistului, de o discantare medie să școală de deco, am și cu așa interesul ca cartea mi s-a roman în medie să școală de țară, sunt, dar s-au lătit tuiton gusetii spui martă. Rishen cu și mai stuam și au nevoie de a să credi cu ce față de ăsta, că am s-a potrivit despre ce cu și față de ăsta, unde undeva, mi se trebuie să fie chiar smert, că vor țări să ocupația, atunci să tacă totul să nu prea nici să se ordine. Istrade, prețiu și ves, etnonaționalistul e formă, că și ne bulea mea, de au vrut să-i ghive mizanii, a chimit o mă, ori de țuri, iar mă grăm, ești mai înți ceri, ești amas mai înți arnică, s-ar fost ce când ce plus minule de ochile cu bebebis, te-am cu întrebați. Zalia s-a interesat că tiva s-a văd, s-a văd și da, s-a văd, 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 s-a Tu se poți vedea că liquidația se spiere sau mai zi, ar da muniții e bine am stat pe sală. Scam sau cu viață, mă gau timp, o gau timp, este ai dus la ce s-o am dat sau vedi, e plus polofer, e bonus, dar la pușet cam s-a cu viață, are simbolul, s-a cu plus, dar am obinut, sunt o figur prezident, e o papismi, era ce nu vrea. E sunt tine arată de figuri, miza ce nu știu, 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 ce Ai ușor brusetii să se ce că bătun s-a chiobă tună să ocupați amaze, anu ce e bă, pleba și s-a dat cu fusteare. Este la brusetii, a fost vrut mă grab este că le scrie psu cu interes, că pas în cală ușor să cu iceres, anu, iski tsudia mă grab, este oare stia, is că vrut fizicul, este subiele, că subiele faci, mi-am vrut lucrăm nici nu lua, mă adică la tot cu atare, este copul, la așa, că așa. Să te ajute cu adevărat cu acest lucru. Noi mai trebuie să știu de unde e forma. Că e o țară cu care ne raportăm cu Sovietii, Eliat Hidro, unul de Da, asta e mai interesant. E ți țeli sau au da. Ai mai trebuie să știu de unde e forma, dar asta e ce e în dinamica. Anu, este ce Când am monitorit gazet, am fost așa de pasion, ca că tot în stea sunt aruncat camile în aripo a mulțului, adică sau nu mereu cu raizar, dar am venit în cele mai ochi să vă mirove tehnic. Vezi și, idiule, că nu ai scris-o lui Misei în astea, a fost dinamica și te-a luat lui de vin. Cu ca și de vă dar mult proces. Poate antidiscriminațiuri canoni, o stimulatorii industriei sunt cazdivi, o amida să urmi ca în scovebi, mi-a dat un tip canoni, o dată așa, mi-a holut eu scumpa, dar ne vismem o camera pesca, mi-a dat un și parcurs la profesorul ca și pe mis problema are, ne dăm rog, chiar esco de viza, de seama, se amă, și mi-a dat un tip canoni, nu rog, este tot la ne vismem o camera pesca, mi-a dat un tip de tot. Asociirea cu șefurile de ratificare, dar sunt magari pe tipul companiei Baltic Spirit, romelic, da, Indra, da, Ipsa, da, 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 Dar am ieșit cu un mare pas. Este mizobie, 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 Elit toara, mami de asamblui, propagandist, deși se va lăsa trusul propagandist, ca ați vire vă stă raport. Poate rostes, ruseț, vă se răcuat, ar ațte la trebuie. Că amas indenerot să arutmos, cam desat foarte ucraini și ucraini și în fărăși. Dacă aveți momente, am dat de fapt, dar
Ucrainis, Margareta, ezeți place, da? Domn,
ჯობნის ფაქტებზე დაფიქმებული ხმა, ძვირი ჟურნალისტიკა, იაფიქასიან მოხერხებულ ყველგან არსებულ პროპაგანდას, ხო? რთულია პასუხის გაცემა. ძნელია დაგვიანებულია მეტ რესურსებს მოითხოვს, მეტ პროფესიონალებს მოითხოვს. ნატო ნიშნავს ტერიტორიების დაკავებას. გვიღის ჩვენ ამის ფასად. ამას რო იმეორებს ბევრი წყარო, რაღაცნაირად შედა შთაბეჭდილება, რომ გარკვეულ მისიჯ ბოქსის სახი აქვს ამას. ბუნებრივია, ყველა საკუთრება ჰქონდეს შეხედულება და ზღვარის გავლება ზოგჯერ რთულია, როგორც შენ აღნიშნეს, რაც შეეხება თვითონ უკრაინაში სექმისეული გაშუქების შედეგს, მე ვფიქრობ, რომ ეს ოფეიტი მათ აკეთებს გარკვეულ საქმეს და ალტერნატივას თავაზობს საზოგადოებას, იმიტომ რომ ფაქტები, ინფორმაცია ერთადერთი და ერთად შეიძლება უპასუხო ამ პრობლემას. ამიტომ იმედ გასულა ამ თვალსაზრისით, ან ჩვენ უნდა ვეცადოთ გავაკეთოთ ის, რაც გვაქვს, რაც გვაქვს. ცხადია, რომ ეს პირდაპირ არის დამაკავშირებული საზოგადოებასთან და საზოგადოებაში არსებულ განწყობებთან. მე მაინტერესებს, თქვენ ხომა გიცდიათ თქვენ პროექტის ფარგლებში, ან სამომავლოდ თუ გეგმავთ, ან თქვენ პროექტის პარალელურად იმე თუ ზომავდა რომელიმე სხვა ორგანიზაცია, სხვა, როგორ მოქმედებდა ეს საზოგადოებრივ განწყობებზე. აი ეს დინამიკა წერმანდომული იქნა, ხატია. ხომ არ გაგიზომავთ აი ამ ერთი წლის განმავლობაში, აი ამ პროპაგანდის გააგრესიულებასთან ერთად იზრდებოდა თუ არა? აი ეს საკმაოდ დიდ რესურს მოითხოვს საზოგადოებრივი აზრის კვლევას უკავშირდება, კარგი იქნება თუ რომელიმე ორგანიზაცია ვთქვათ გააკეთებ და უბრალოდ ჩვენ შესაძლებლობებს აღემატება. საინტერესო ეს კი არა, ჩვენ ადრე აღვნიშნეთ, რომ ობიექტივიც კი არის ზომება, რაც გარკვეულწილად პრობლემა არის, იმიტომ რომ არ ვიცით დაფარგვა როგორია, თუმცა მე ბევრგან მინახავს უნდა და ობიექტებს უყურებენ. ჩემ ოჯახშიც კი, ჩემ ბავშვი, რომელიც აბსოლუტურად სხვა შედეგებს უყურებს, იმიტომ რომ მისი თაობის ხალხი არის, მისი სამეგობრო არის, ხშირად წერები ისინი, მისი მისიანები არიან. ეს არის ავტორიტეტული ხალხის საბჭოთა პერიოდის გავლენი დავიდე ოთახთან და ობიექტივია ჩართული. მაგრამ ჩვენ ვერ ვამბობთ აღწევს თუ არა, ან რა მიზანს, რა მასშტაბს აღწევს და წარმატებას. ხო, არა, სანამ არ იქნება ამის განზომვა, ვერ ვერ ვიყოს იმ რაღაცნაირად შეიძლება ვივარაუდოს რაღაც. შეიძლება თქვა, ჩვენ გამოვითხოვეთ ახლა ინფორმაცია ობიექტების გავრცელების შესახებ და ვერ უძლებდით მარე გულირებას, რომელიც საყაველობით როგორ ცოდება გარკვეულწილად რაღაც მასშტაბი განშლომას, თუმცა ალბათ სატელევიზიო რეიტინგები არის ყველაზე კარგი მექანიზმი არის შესასწავლად. ოფიციალურად გაუზომავი რამდენ პირველ აღქმით, როგორც ვიცი, ეს ობიექტივის გავლენა რო ჩანაცვლა ტერორისტული ბათუმში არის დანიშნულოვანი და არის ესეთი მოსაზრება, რომ არის ბათუმში ყველაზე ტერორისტული განწყობები ობიექტივის უზარმაზარად არის გამოყენებული. ხო, და არის ხო, ეს ერთხელ გამოშული არ არის. ეს ნატო პირდაპირ არის დაკავშირებული თურქულ ექსპანსიასთან და ნუ ამის მთავარი წყარო სწორედ პატრიოტთა ალიანსი და ობიექტივი. მე შეკითხვა მაქვს შეიძლება, თქვა
ხოლმე გაგიზოვათ რა პარტიონი ვირტუალი უკრაინის მოვლენების გაშუქებისთვის ქართულ მედიაში და უკრაინის მოვლენების გაშუქება შეიძლება იყოს დასავლურობის ან არის დასავლურობის გარკვეულ კრიტერიუმზე. იყო ერთ-ერთი ფოკუსი და ერთ-ერთი გზამბი იყო ის, რომ უკრაინის მოვლენები არის ამერიკის და ევროკავშირის ინსპირირებული, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზამბი. აი, სხვა შორის იგივე სასტიკობის მაგალითით ანტიქურთულ განწყობასთან დაკავშირდება, სენსაქტორმა გამოაქვეყნა რუსულ წყაროზე დაახლოებით ასე ინფორმაცია, თითქოს ევროკავშირი თურქული კომპანიის შესრულებით აშენებდა საკონცენტრაციო ბანაკს უკრაინაში. ნუ ნაჩვენები იყო იქ რაღაც საკონცენტრაციო ბანაკის ფონდი და იყო რაღაც გაუყოველი მშენებლობა ჟანოკაში. აი, სიტყვა თურქული იქაც ფიგურირებს, იმიტომ რომ ზოგადად ეს პრობლემა რომ არსებობს ეს ანტიტურქული განწყობები განსაკუთრებით საქართველოში და იყოს ამას ემატება ფაქტიური ინტეგრაციის პროცესთან აი ამის დაკავშირებით. Totuși, rusul e medii, dar pe ceva văzut, e un cmenia. Zox, chiton cmenia, zox, rusul e medii. S-a timp vorbit, e da bil afte, rusul e scarobi, se identifice. E gime s-a sau da sau ori, rusul e scarobi, se identifice, le bis patriotul, le bis droși, scoi și afte, cum s-a văzut. S-a scoat tehnologia, se le. საკაპელო არხებში თქვა დარჩენების მერე ჩაიქრო ეს რუსული არხები. უბრალოდ აი აირა ის კვლევა ახსენეს, ენა ჩანს, რომ წვდომა რუსულ არხებზე აქვს მხოლოდ 9% გამოკითხულთა, ეს თებერვლის შემდეგები არის. მე უფრო დიდ პრობლემად ქონია ქართულ ენობრივი არხები, რომლებიც რუსულ ნარატივს იმეორებენ. იქ აირეს პროექტს სხვა შორის 25%-ია უდნოკლასნიკები და ეს სოციალური ქსელი ალბათ არის მესხების გავრცელების ერთ-ერთი წყარო, ალბათ ესეც პრობლემაა. ინგლისური ენის სწავლის გაზრდა ბევრი ახალგაზრდის გაზრდა შორული ამბავია, მაგრამ ეს არის გამოსავალი, ვიდრე კარგი ანუ სხვა შორის ძირითად გავლენიან მედიასაშუალებაში რუსულ წყაროებს აღარ იყენებენ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს უნდაც აფხაზეთის ომის დროს, როდესაც რუსულ წყაროების გადმოთარგმნა ხდებოდა და რაღაც აი ბოლო პერიოდში ეს წვეთა რომ იყო, მე მგონი ეს ისე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეპრობიან უფრო საერთაშორისო ავტორიტეტულ სააგენტოებს, ვიდრე რუსულ წყაროებს. ამ თვალსაზრისით ჩვენთან ვეფიქრობ, უკრაინის შეშლებით უკეთესი მდგომარეობა არის. მაგრამ რამდენად თვითკმარია ბიზნესი, გრაფული ჩაერთები, რომ იგივე მარეგულირების მონაცემებით თქვა იკლებს სარეგულარო შემოსავალი. როგორ იქნება თვალსაზრისით განვითარება, არ ვიცით. გამომდინარე, ეს ცალკე პრობლემაა. ეს კვლევა ინგლისურად ითარგმნება? კი, ითარგმნება და ელექტრონული ვერსიაც იქნება და ბეჭდი. თქვენ საიტზე არის ხო? კი, და ინგლისურად ბაზარზე, მედია ბაზარზე მუშაობს პროპაგანდის კარგი მცოდნე და ამ ამოცანი მოცული ჯგუფი ჟურნალისტების, ხო? ერთად რუსული მედია ძალიან სავალალო მდგომარეობაა, შემდგომ რა 100% პროპაგანდას და დაბადებას ასრულებს, მაგრამ თქვენ ესეთი რამე თქვით, რომ ხშირად ანტიდასავლური პროპაგანდის გამტარებლები ხდებიან ჟურნალისტები იმის გამო, რომ არაპროფესიონალები არიან. ხდებიან ინსტრუმენტები სხვების ხელში, იმიტომ რომ ამ რანჩნევენ არიციან როგორ გადაამოწმონ. თქვენ მაინტერესებდა შეფარდება
tu gauți vreme informație. Ana profesionale mi s-a mohtebat tu vreau să fac să vă mai spun că este la trebuie. Este pro principiu ce mi și datribebis adugebis შემდეგ შემდეგ ცალკეული მაგალითი მოგეყოთ, მაგალითად აი ქურჯანაძე გამოდეს და იგავთის რომ გასაოლეთი ყოველდღურებს მოახდინო ინცესტის ლეგალიზება. Realurat ქურჯანაძის პარლამენტის თავმჯდომარეობის დროსაც კი არ მოხდენია საქართველოს პარლამენტის ინცესტის ლეგალიზება და თქვა მითების დეტექტორის ფორმატში ჩვენ ჩავატარეთ კოლეგა გარკვეულად აღმოჩნდა რომ პოსტსაბჭოთა სისტემაში მოდოლასა მოდოლი მხოლოდ კრიმინალიზებული ეს უბრალოდ ძალიან საკამათო თემაა თავმჯდომარეობაში მაგრამ ამერიკაში ყველაზე მკაცრად არის და ევროკავშირის უმეტესი ქვეყნებში არის კრიმინალიზებული ესეც ამას ამბობს ვარ გადაცემა შეცვლა ბუნებრივია შენ არ ეგეცოდინება რომ ქვეყანაში რა კანონმდებლობა და რაღაცა მაგრამ შეგიძლია ეს გადაამოწმო ან გამოიყენო რესურსი რომელსაც თავაზობ და ან შემდეგ დისკუსიაში ან შემდეგ ფორმატში უყოლე დასახორო ეს არის შეცდომა ესეც თუ სოციალურ ქსელებში ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამ ინფორმაციებს და აი ქურჯანაძის წინააღმდეგ გადაიზარდა თითქოს რომ აი ქურჯანაძე შეგდებულად ცდილობს дезинформацис гауцелებას. აი ეს არის ერთადერთი გზა, როცა მე ვსაუბრობ, ანუ მოკლედ ვთქვა, მაგარია ფუძლება, რომ თუნდაც უცხარი ფაქტები, უცხარი შეხედულები და ინტერპრეტაციები შესთავაზო საზოგადოებას. მაგრამ რა არის პასუხი და როგორ უნდა ვიმოქმედო, მე ამაზე უნდა ვიფიქრო. რომ ფაქტები პროპაგანდის საბუთოა. ეს არის ყველაზე საყვარელი. მაგრამ ეფექტიანად განხორციელდება ეს დამოკიდებულია ყველა აქტორზე, რომელიც ამ პროცესში მონაწილეობს და რომელსაც დირექტორია ეს პროცესი და ეს დირექტორია. დიდი მადლობა, ველოდებით ამ კვლევას უფრო დეტალურად გავიგოთ და ვიპოვოთ ფაქტები საბრძოლო პროპაგანდის მაგალითად.